ძალიან ცნობილი პიროვნებები საპარლამენტო ცხოვრების კუთხით ბატონი მიხეილ მაჭავარიანი და ბატონი ბიმურზა აფრასიძე უზენაეს საბჭოს დეპუტატი და ძალიან დიდი ხნის მანძილზე იურიდიული კომისიის თუ კომიტეტი იყო ჩვენთან თუ კომისიის თავმჯდომარე. ბატონი მიხეილი იცით ყველამ რომ იყო დიდხანს აქტიური და ეხლა არის აქტიური პარლამენტარი და ბატონი მიხეილის მოწვევა საგანგებოდ გადავწყვეტეთ ჩვენ იმიტომ რომ ბატონი მიხეილი აწერს ხელს ძალიან საინტერესო დოკუმენტს რომელიც ეძღვნებოდა 1991-12 წლების შეფასების და გამოძიების თემას მაგრამ მე ჩემი შესავალი სიტყვა თუ შეიძლება ასე ეთქვა შესავალი სიტყვა დავარქვათ ამ ჩემს გამოსვლას მინდა დავიწყო ტალიავინის ციტირებით მოგეხსენებათ როცა რუსეთის აგრესია მოხდა და შემოჭრა მოხდა და რუსეთს შეეცადა ჩვენს ანექსიას და ოკუპაცია მოუხდინა საქართველოს ტერიტორიებს 2008 წელს რუსულ ანექსიაზე ახლა მე ისტორიას არ მოგიყვებით რუსეთი 1801 წლიდან ცდილობს საქართველოს ოკუპაცია ანექსიას ხან მიაღწია ხან ვერ მიაღწია მაგრამ ბოლოს შემოჭრა ტანკებით ეს იყო 2008 წელში და იმ პერიოდში შეიქმნა ძალიან ცნობილი კომისია საერთაშორისო კომისია რომლის თავმჯდომარე იყო ტალიავინი ჰაიდი ტალიავინი ძალიან საინტერესო არის ის რომ ტალიავინის დასკვნის თუ კომისიის შედეგების ანალიზისას ბევრმა არ მიაქცია ყურადღება რამდენიმე ისეთ ნიუანსს თუ მე ვფიქრობ რომ არსებით საკითხს რომელიც ძალიან ცუდია და ძალიან არასწორი და არამართებულია მე მქონდა ერთ-ერთ გადაცემაში საუბარი ერთ-ერთ ამ არსებით წახნაგზე კერძოდ მისი აზრით ტალიავინის კომისიის აზრით თურმე ქართველი ერი არ შემდგარი ერია და თუ რატომ ენობრივ ეთნიკური ერთობა თურმე ვერ ჩამოგვიყალიბებია ჯერ ჩვენ დღეს და აი ეს იყო კრიტიკის ობიექტი და თუ რატომ იყო მის დასკვნაში ეს მომენტი ეს სხვა თემა ამაზე მსჯელობა შეიძლება და მეორე რომელიცაც დღეს მე შევეხები და ამით დავიწყებ სწორედ ჩვენს დიალოგს თუ საუბარს არის ასევე ჩემთვის ძალიან მიუღებელი და უარგუმენტო და უსაბუთო დებულება კერძოდ ტალიავინის კომისიის დოკუმენტში წერია რომ 90-11 წლებში ანუ პრეზიდენტ ზვიადგამსახურდიას პერიოდში საქართველოში იყო შოვინიზმი და ქაოსი ზვიადგამსახურდიას სახელთან დაკავშირება შოვინიზმის და ქაოსის ეს არ ახალია ეს მომდინარეობს რუსული პროპაგანდიდან და მე ვფიქრობ რომ აქ ჩვენი მეგობრები და კოლეგები პარლამენტარები ერთად შევეცდებით ფაქტების გავიხსენოთ და კიდეც გავაანალიზოთ თუ რატომ იყო ჭყალებში შოვინიზმი, ვინ დაგვაბრალა ჩვენ შოვინიზმი და ზოგადად რასთან გვაქვს ჩვენ საქმე. მე წინასწარვე ვიტყვი რომ ჩვენ საქმე გვაქვს არც მეტი ასნაკლები რუსეთის საინფორმაციო ომის წარმატებასთან, რომ ჩვენ დაგვაბრალეს ძალიან ბევრი რამ და აი ამ დაბრალებებიდან დღემდე საქართველოს ვერ გამოსულა. სწორედ ამ რუსეთის საინფორმაციო პროპაგანდის თუ ომის შედეგი არის ის რომ საქართველოში ასევე რუსების აქტიურობით ცნობილია რომ გასახურდიას ხელისუფლების დამხობა გამოიწვია არა 130 კაციანმა ჯგუფმა რომელიც დაბანაკდა თბილისის ზღვაზე კიტოვანისა და სიგოას ხელმძღვანელობით თუ მეთაურობით როგორც იქნება ესე დავარქვათ არამედ გასახურდიას ხელისუფლების დამარცხება განაპირობა დინვა საერთაშორისო შეთანხმებამ რომ იმ პერიოდში ბალტიის ქვეყნები გადიოდნენ ასე ვთქვათ რუსული იმპერიული სივრციდან და კავკასია, შუა აზია, ბელორუსია, უკრაინა, მოლდოვა დატოვეს დარჩა მალტის გარიგების ასე ვთქვათ შეთანხმებით რუსულ იმპერიულ სივრცეში იმ ხანად რამდენადაც ბალტიის ქვეყნები არ იყო აღიარებული სესრე კავშირის შემადგენლობაში დასავლეთმა ჯერ დაიხსნა ეს სამი სახელმწიფო აღმოსავლეთ ევროპასთან ერთად და შემდეგ ეხლა უკვე დღეს ჯერი ჩვენზეა და მე ვფიქრობ რომ დღეს ჩვენ გავდივართ ამ რუსულ იმპერიულ სივრციდან და გასვლას აპყოლებს ოკუპირებული ტერიტორიები ეს ნათელია მე მგონი ვინც ყველა მეტნაკლებად ამ სიტუაციაში მაგრამ იმ პერიოდში და დღემდე სამწუხაროდ რუსეთის აგრესია ზვიადგამსახურდიას ხელისუფლების დამხობის მიმართულებით დღემდე მონათულია ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო ომად და ეთნოკონფლიქტებად. ეთნოკონფლიქტებად სახელდებულია აფხაზეთსა და ცხინვალში მიმდინარე რუსულ-ქართული ომი, ხოლო სამოქალაქო ომად ასევე ინათლება
ისევ და ისევ რუსეთის აგრესია და მიკრის ძალიან ჩემი კოლეგების თუ დეპუტატების თუ მეცნიერების, რომლებიც დღესაც ლაპარაკობენ სამოქალაქო ომზე და არ აღიარებენ, რომ ფაქტობრივად ზედგამსახურდიას ხელისუფლება დაამხო ბალტინის ბეპაევის სამხედროში ერთება და ფიქრობ, რომ ამ თემასაც ჩვენ კიდე შევეხებით, მაგრამ რეალობები უნდა თუ ჩვენ საერთაშორისო კონტექსტში არ გავითვალისწინებთ რა მოხდა საქართველოში, ჩვენ ვერ გავიაზრებთ რა ხდება დღეს და ვერ დავგეგმავთ რა უნდა მოხდეს ხვალ. არ არსებობს ჩვენთან მიმდინარე პოლიტიკური პროცესი საერთაშორისო კონტექსტის გარეშე და აი მე მოვუსწრებს დღესაც კი ზოგიერთი საკმაოდ ცნობილი ადამიანის მსჯელობა ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო ომზე და ეგრეთ წოდებულ ქართულ-აფხაზურ კონფლიქტზე თუ შერიგებაზე. ჩვენ გვაქვს ომი რუსეთთან, რუსეთი არის კავკასიაში დამპყრობელი, საქართველოს ოკუპანტი და არა ამ შემთხვევაში მას გამოყენებული ყავს როგორც ნაწილი აფხაზთა, ასევე ქართველთა ნაწილი, ასევე ოსთა ნაწილი. მთლიანობაში ეს არის გასაზრდებელი და ეს არის რეალობა და მე ვფიქრობ, რომ თუ იმას არის გასწორებული არგუმენტი, სიამოვნებით მოვიწევთ და ვილაპარაკოთ და ვიმსჯელოთ. ბატონო ბიმურზა, დავიწყოთ თქვენით. საზოგადოებამ არ იცის თუ რა აქტივობები განახორციელა საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ, ჩვენ რა დოკუმენტები მივიღეთ, რა სამართლებრივი აქტები და ზოგადად აი მოკლედ რო ჩამოვაყალიბოთ ის მემკვიდრეობა, რომელიც შექმნა ზვიად გამსახურდიას ხელმძღვანელობით ხელისუფლებაში მოსვლმა ეროვნულმა მოძრაობამ და იმ პარლამენტმა მნიშვნელობა რა იყო მგვალმაგიდელი თუ კომუნისტი თუ სხვა პარტიის წევრი, ყველამ ერთად ის მემკვიდრეობა შევქმნით და ამ მემკვიდრეობის გვირგვინი არის რეფერენდუმი და 9 აპრილის დამოუკიდებლობის აქტი, მაგრამ სანამ აქამდე მივიდოდეთ, აი სამართლებრივი დოკუმენტები რა შეიქმნა და თქვენ როგორც იურიდიული კომისიის თავმჯდომარე მეც ინფორმაცია გაქვთ, მიაწოდეთ ჩვენს პატივისცემულ მაყურებელს და მსმენელს ზოგადად თქვენი ინფორმაცია მოკლედ კომპაქტურად. კი ბატონო, მოგესალმებით ყველას. თუ დავიწყებთ იმ ეპოქაზე საუბარს, რომელმაც ქართულ სახელმწიფოებრიობას აღადგინა, მაშინ ცოტა შორს მოგვიწევს ცოტა ისტორიაში, ცოტა უკან წასვლა. კერძოდ მე მინდა გავიხსენო 1990 წლის 9 მარტი, როცა კომუნისტურმა პარლამენტმა საქართველოს უმაღლესმა საბჭომ გუმარიძის თავმჯდომარეობით მიიღო დოკუმენტი საქართველოს ოკუპაცია ანექსიის შესახებ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, იმიტომ რომ სწორედ იმ დღეს ჩვენ 9 მარტს 25 მარტს იყო დანიშნული არჩევნები, 9 მარტს მთავრობის სახლის კიბეებზე ვიდექით, ერთ-ერთი მათგანი მეც ვარ, დეპუტატობის კანდიდატების ჯგუფი, რომელიც ვითხოვდით არჩევნების გაუქმებას, 25 მარტის არჩევნების გაუქმებას. ეხლა რით იყო ეს გამოწვეული და რატომ მივდივარ ეს შურს, მოგახსენებთ, რომ იმისათვის რომ ლეგიტიმაციაზე ვისაუბროთ, ლეგიტიმურობაზე, ლეგალურობაზე და ასე შემდეგ, ყველაფერი ეს იყო გათვალისწინებული ჩვენი დიდი ეროვნული მოძრაობის ლიდერის ბატონ ჯგუფის მიერ და რომელმაც ჩაშალა ეს ერთპარტიული არჩევნები და ჩვენ თამაში თანამონაწილეები გახდით მაშინ. კერძოდ ერთპარტიული არჩევნების დანიშვნა გარკვეულად ჯერ ერთი ლეგიტიმაციის საკითხი დგებოდა აქ. მეორე უზენაეს უმაღლეს საბჭოს უნდა გამოაცხადა თვითლიკვიდაცია, იმით რომ ანექსია ოკუპაციის აღიარება მოახდინა და ეს ამის მოხდენის შემდეგ თავისუფლად უკვე გზა იხსნებოდა ლეგიტიმური არჩევნების ჩასატარებლად. თანაც მრავალპარტიული არჩევნების ჩასატარებლად. ბატონ ჯგუფის ამის თაობაზე აქ საკმაოდ კარგად ჩამოყალიბებული სტივენსონთან ინტერვიუ 1990 წლის 7 დეკემბრის ინტერვიუზე მაგ საუბარი, სადაც ნათლად არის ნაჩვენები რა გზა გაიარა ქართულმა სახელმწიფოებრიობამ, კერძოდ ჯერ ოკუპაცია ანექსია, თვითლიკვიდაციის გამოცხადება ამ დადგენილებიდან გამომდინარე. შემდეგ არჩევნების დანიშვნა, არჩევნების ჩატარება არასაბჭოური რეგლემენტაციით, ანუ არჩევნები ჩაატარა პარიტეტის პრინციპით შექმნილმა უზენაესმა ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ. საბჭოთა იყო ერთპარტიული, ჩვენ იყო მრავალპარტიული საბჭოთან. სხვადასხვა შემდგომ პერიოდში გადატრიალების შემდეგ მრავალგზის იყო მცდელობა ჩრდილოეთ მეზობელს გამოეყენებია და ეს ჩვენი ლეგიტიმური არჩევნები უკანონოდ ეცნო, არალეგიტიმურად გამოეცხადებია. ამისთვის მე მახსოვს ჯაბა იოსელიანი, რომელიც ხშირად საუბრობდა იმის თაობაზე, რომ ეს არჩევნები
საბჭოთა რეგლამენტაციით ჩატარდა. და ჩვენ შორს ავთ ახლა ამ მართლობით, აი მე მინდა საბჭოური კონსტიტუციით და ასე შემდეგ. მე რის თქმა რატომ მინდა, იცით? ამაზე საუბარი, აი ხა წინასწარ მახსენე, რომ ლეგიტიმური და ასე შემდეგ. ეს აი აქედან მომდინარეობს, ანუ არჩევნები დაინიშნა თუ არა კანონიერად ეს დანიშნა. ჩაატარა თუ არა კანონიერმა ორგანომ, ხო? შემდგომ ამას მოსდევს, რასაც თქვენ ბრძანებთ. 31 მარტის რეფერენდუმი, ეს რეფერენდუმი იყო თუ არა კანონიერი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა. და აი ამას რა მივიღეთ ჩვენი დოკუმენტები, რომლებიც დღესაც აქტუალურია და საინტერესოა და რამაც მიგვიყვანა ჩვენ თუნდაც დამოუკიდებლობის აღიარებამდე და კი ბატონო, დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე ჩვენ ვიცით რომ გამოცხადდა გარდამავალი პერიოდი. ეს არის საინტერესო. ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ბევრს გონია რომ რაღაცა ჩვენ ქონდა ქაოსური პოლიტიკა, ძალიან კარგად გააზრებული სტრატეგია ქონდა პრეზიდენტს და აი ამაზე მინდა რომ ესაუბრო. დიახ, აი ეს გააზრებული იყო სწორედ იმით რომ მას სურდა რომ ამ გარდამავალი პერიოდის განმავლობაში აი ამ ეგრეთწოდებული 1978 წლის კონსტიტუციის აი ჩასწორებული ვარიანტით, რომელიც აბსოლუტურად გადაკეთდა თავიდან ბოლომდე, ამის გამოყენებით, გარდამავალი პერიოდის გამოცხადებით, გარდამავალი პერიოდის არჩევნებით თვითმმართველობის იქნებოდა ეს თუ მმართველობის შექმნა მმართველი ორგანოების ადგილობრივი მმართველობის ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების შექმნა გარდა ამისა გარდამავალი პერიოდი ერქვა ყველა დოკუმენტს ამ პერიოდში გამოცხადებულს ეს მიღებულ დადგენილებებს რომელსაც უზენაესი საბჭო ღებულობდა რომელსაც კანონის ძალა მიეცა და აი ეს პერიოდი გარდამავალი პერიოდი უნდა დამთავრებული იყო იმით რომ ჩატარდებოდა მომდევნო არჩევნები და მომდევნო არჩევნებში უკვე ჩატარდებოდა რეფერენდუმიც მაგრამ ეს პროცესები დააჩქარა ჩვენმა ჩრდილოეთმა მეზობელმა, რომელიც მოინდომა ძალიან სასწრაფო წესით საბჭოთა კავშირის რეფერენდუმის ჩატარება, საბჭოთა კავშირის შენარჩუნების მიზნით, მოგესალმება ჩვენმა ჩატარდა რეფერენდუმი, რომელიც საბედნიეროდ საქართველოში მას საერთოდ არავითარი გამოხმაურება არ ქონია, არავითარი მსურველი ამ რეფერენდუმში მონაწილეებისა ძალიან მცირე რაოდენობა იყო ალბათ, არც მომხდარა. და ეს იყო ძალიან დიდი დაპირისპირება საქართველოს და მოსკოვს შორის, თბილისსა და მოსკოვს შორის ამ მიმართულებით. ამიტომ იძულებული შეიქნა ბატონზეად გამსახურდია და საერთოდ უზენაეს საბჭო და ეროვნული ხელისუფლება რომ არჩევნების დაეჩქარებინა რეფერენდუმის ჩატარება. და რეფერენდუმის საფუძველზე უნდა გამოცხადდეს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ რეფერენდუმის გარეშე დამოუკიდებლობის გამოცხადება საკმაოდ ბევრ სისუსტეებს აჩენდა შემდგომი სახელმწიფოებისათვის. ამიტომ ძლავრი ფუნდამენტის ჩაყრა რეფერენდუმით იყო შესაძლებელი. და რომელსაც შემდგომ რაც არ უნდა მაბატიათ ამ გამოთქმაზე ჯაჯგუროს. შინდაური თუ გარეული მტერი ამ სახელმწიფოებრივ ფუნდამენტს ვერ შეარყევს, იმიტომ რეფერენდუმს ძალიან დიდი ძალა აქვს. გარდა ამისა ჩვენ მისი გაუქმება ეს უფლება აქვს, მაბატიეთ მხოლოდ და მხოლოდ მომდევნო რეფერენდუმს. ხო, მას აქვს იურიდიულად საკმაოდ მაღალი ძალა ყველა სხვა დანარჩენზე მაღლა დგას, იმიტომ რომ მოსახლეობის მთელი ამორჩეულის 90%-მდე ხმას რო აძლევს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას, ტერიტორიულ მთლიანობას. აფხაზი, ოსი, აზერბაიჯანელი, ეროვნული უმცირესობების მთელი საკმაოდ დიდი სპექტრი და ჩვენ კიდევ დაფიქსირებული ყო რაიონების მიხედვით, რომ აფხაზების უმრავლესობამაც მისცა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას. ნუ არ ვლაპარაკობ აზერბაიჯანელს და სომხებს, რომელსაც ძალიან დიდი მაღალი პროცენტით დამოუკიდებლობას დაუჭირა მხარი. მოკლედ, ესე იგი, მე მითქვა დამატება მინდა იმის, რომ ჩვენ ასევე მივიღეთ ძალიან ბევრი სხვა სამართლებრივი დოკუმენტი, დემოკრატიის მიმართულებით, პრესის თავისუფლების მიმართულებით, ძალიან ბევრი საინტერესო დოკუმენტი მივიღეთ, რომ არ მომხდარიყო პრიხვატიზაცია, ანუ არ ყოფილიყო გარდამავალ პერიოდში დატაცება ქონების და ამავდროულად, ანუ ძალიან საინტერესო დოკუმენტები შეიქმნა და აი ამ პერიოდში, ბატონო მიხეილ, თქვენ რუსთავაზევით ცხოვრობდით და დაიბადეთ და ამ მთელი ცხოვრებები გაატარეთ და ხართ მონაწილე ამ ყველაფრის თქვენ მაშინ არ იქნებოდეთ ახლა საკით დიდი იქნებოდეთ უფრო ხალხგაზრდიან სტუდენტი იქნებოდეთ აი თქვენი თვალთახედვით რა ჩანდა მაშინ და აი დღევანდელი თვალთახედვიდან რა ჩანს იმიტომ რომ მე ვიცი ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ახლობელი ნაცნობიც რომ მაშინ უყურებდნენ სხვა თვალით და ახლა უყურებენ უკვე სხვა თვალით და გადაფასებულია ძალიან ბევრის მიერ მაშინდელი მისი აღქმა ვინაიდან რაღაცნაირად ადამიანი აფასებს მოვლენას ინფორმაციული ბაზა მას თუ განსხვავებული აქვს შეიძლება თუ მე განსხვავებული ექნება მე შეიძლება მან შეცვალოს თავისი თვალთახედვები და თქვენ სად იყავით იმ დროს ასაკეთებდით ეს საინტერესოა და მე გადავალთ იმ თქვენთვის უფრო აქტუალურ საკითხებზე
პირველი ძალიან დიდი მადლობა ბატონ-პატრონი, ბატონ მიძვარო მომიწვიეთ, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან საინტერესოა ხა ეს თემა, რაზეც ახლა თქვენ საუბრობდით, ერთი სული მქონდა რომ არ მესმის რომ ბატონ-პატრონი ტელე ფორმატში უნდა მოაქციოს, მაგრამ მიუხედავად იმისა რომ ასე თუ ისე პარლამენტარებში ვერ ყვევი და თუ ვინმეს რაღაცა აქვს გამოცდილება მეც მაქვს, მეც კი არ ვიცოდი ის დეტალები და აღარ მახსოვდა რა დეტალებზეც ახლა ბატონი მემოზა საუბრობ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით ბატონ ამ მოწვევისთვის და სიამოვნებით ასეთ საკითხებთან დაკავშირებით არა მარტო ტელეფორმატში მინდა რომ თქვენთან ვითანამშრომლო, იმიტომ რომ მაქვს სურვილი დავწერო რაღაცა ნაშრომი 90 წლის შემდეგ, ანუ როგორ მოხდა საქართველოში პირველი არჩევნები, ლეგიტიმაცია როგორ მოხდა ქართული ხელისუფლების და ხო არ დამდგარა კითხვის ნიშნის ქვეშ იგივე 2003 წლის არჩევნების შემდეგ საქართველოს საკანონმდებლო ხელისუფლების არჩევების ლეგიტიმაცია. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ამ საშუალებისთვის. ესე ჩაგერთვეთ ბატონი ბიმურზა ახლა ძალიან ბევრი ინფორმაციის ფლობელია და გამოგადგება. ბატონ ბიმურზას ნამდვილად გამოვართებ კოორდინატებს და არ დავკარგავ და იმიტომ ძალიან დამჭირდება ასეთ საკითხებში. კი ბატონო. ესე იგი მე მაშინ მოგეხსენებათ ვიყავი სტუდენტი 88 წელს დავბრუნდი ჯარიდან და მაშინ ცოტა წარმოუდგენლად მეჩვენებოდა რომ როგორ შეიძლება და ამხელა იმპერია და ძალიან ისეთი რომანტიკული იყო, მაგრამ სტუდენტები ხო იცით ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალა იყო და როგორც ყველა მართალია ცოტა შორს ვსწავლობდი, სასოფლოში ვსწავლობდი და ყველაზე გვიან ერთვებოდა ხოლმე სასოფლო, მაგრამ მუდმივად აი ამ პროცესში ჩართული იყო, ძალიან კარგად მახსოვს ყველა მიტინგი, ყველა გამოსვლა 88 წლის ოქტომბრის მიტინგი პირველი, როდესაც ეგრეთ წოდებულ რუსთაველის გამზირდზე მეცნიერთა აკადემიის წინ რომ მოხდა პატარა თავშეღრა და ყველა იმ დროიდან დაწყებული ძალიან კარგად მახსოვს და ისიც ძალიან კარგად მახსოვს როგორ არ მიეცა საშუალება მაშინ საბჭოთა კავშირის სოციალისტური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს მიერ დანიშნული არჩევნებით ჩატარებულიყო არჩევნები, იმიტომ რომ ის არჩევნები იქნებოდა ზუსტად იმ შედეგის მატარებელი, იმიტომ რომ კომუნისტურმა პარტიამ მაინც ბევრი აიღო, 51% აიღო, თუ სწორად მახსოვს, 54% აიღო, მაგამ-მაგიდან 14%, 51 აიღო კომუნისტურმა პარტიამ, ანუ და წარმოიდგინეთ, მაშინ რომ იმ კანონმდებლობით ჩატარებულიყო და არა იმ შეცვლილი კანონმდებლობით, რომელმაც შემდეგ პროპორციული არჩევნების როლი შემოიტანა საარჩევნო სისტემაში, რა მოხდებოდა. ანუ მაშინ მე ამას უყურებდი როგორც მიმდინარეობდა ძალიან სერიოზული ბრძოლა, არ მეგონა სხვათა შორის რომ საბჭოთა კავშირი ასე მარტივად დათმობდა, თუმცა უკან დაეხია. ხო, თუმცა მე შეგვიძლია. თუმცა ხო, აქ როგორი იყო? იყო პერიოდი, როდესაც ხო და შეგვიძლია ბატონ-პატრონი მაშინ, როდესაც სუსტი ადგილი დაინახა. სუსტიცეთი, მაგრამ მაშინ სანამ ერთად ვიტეხით და ყველას განცდა ქონდა რომ ჩვენ გზა ქონდა წინ და დამოუკიდებლობა იყო რეალური, მაშინ ჩვენ ასე ღრმად არ ვიხებოდებოდით რომ იმ გარიგებაში იყო სამი ბალტიის რესპუბლიკა და არ იყო თქვათ სამი კავკასიის რესპუბლიკა. მაშინ კონფლიქტს, რომელიც დაიწყო 80-იანი წლების ბოლოს ყარაბაღში უყურებდით როგორც კონფლიქტს, რასაც რუსული პროპაგანდა გვაწვდიდა ჩვენ ამას ხშირად ვიღებდით როგორც პროპაგანდის. მიხეილ, შეიძლება თქვენ, მაგრამ მე უნდა ჩაგეჭრათ, იმიტომ რომ მე თქვენ შეგიძლიათ გადაამოწმოთ 91-ის და 10-ის ბატონ ზვიას ჰქონდა ამ აქცენტირება კრემლის გეგმაზეც, ჩვენს ჰქონდა დეპუტატებსაც. რეალურად მე შემიძლია 28 სექტემბერს დავწერე წერილი საწუხარს ესე, სადაც აი ერთი წერია ის, რაც მე გავიმეორე. ამიტომ იყავით თქვენ პარლამენტის წევრი 90-ში და იმიტომ შევედი მე პარლამენტში 95-ში და მაშინ პოლიტიკასთან საერთოდ შეხება არ მქონდა. ძალიან საინტერესო იყო, ძალიან დინამიური იყო და სიმართლე გითხრათ, ის რაც შემდეგ განვითარდა, ზაფხულში უფრო ეტყობოდა დაძაბულობა, შემდეგ პირველი ნიშნები იყო ივლისში და აგვისტოში, როდესაც ძალიან კარგად მახსოვს ის პერიოდი. ევროპის ჩემპიონატი იმართებოდა თუ არ ვცდები ფოთში, აი მაშინ შეეწყო უკვე რაღაცა დაძაბულობა, შიდა დაძაბულობა საქართველოს, შემდეგ იყო აგვისტოს წინა პერიოდი, პუჩის წინა პერიოდი და აი შემდეგ უკვე სექტემბერში როცა დაუბრუნდით სოფლიდან და მოვედით იცით ჩვენ სახლში რუსთაველზე, უკვე სხვა რუსთაველი დახვდა. და თქვენ მაშინ ფიქრობდით რომ გამსხურიას ბრალი იყო რაც ხდებოდა თუ მე მაშინ ფიქრობდი რომ ზუსტად გამსახურდიას რომ დაინიშნა არჩევნები, ის მოიგებდა ამ არჩევნებს
დიდი უპირატესობით და დაამთავრა. ნიშნავდა კიდეც არჩევნებს. ჩვენ მე მინდა მაშინთუნებას მომცემთ. შეგახსენებთ ერთ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია 21-ში მე ბატონი გაგიგასვიანი და ალეკო კობულაშვილი ბატონ ზვიადმა გაგვიშვა იმ ჩახერგილის მეორე მხარეს, სადაც სიგუა იყო და მათ მანქანა ეყენათ გამაძლიერებლით, სადაც მიმართავდა თავის მეორე მხარეს მოსახლეობა თავის მომიტინგეებს და ბატონ ზვიადმა მე სიტყვით ასე მითხრა გადახდით მეორე მხარეს ყველაფერი არჩევნების დანიშნა უნდათ კოალიციური მთავრობა უნდათ აბსოლუტურად ამ დროს ბატონ ზვიადმა იცოდა რომ მეორე დღეს შეიძლება ომი დაწყებულიყო რატომ იცით ალმა-ატის შეხვედრაზე ბატონ ნემო ბურჭულაძეს და ბატონ გურამ აფსანძეს ელცინმა პირდაპირ გამოცხადა თქვენ ვადა გაქვთ ხვალდილის 8 საათამდე ველოდები ზვიად გამსახურდია ზარს ანუ დსთ-ში შესვლასთან დაკავშირებით და 8 საათზე მართლაც გავარდა ტოპი რუსთაველზე ბატონო მიხეილ თქვენთან მე ესეთი კითხვა მაქვს რა იცით მე მინდა უთხრა მაყურებელს რომ ჩვენი გადაცემის მიზანი არის სხვადასხვა ასე ვთქვათ ბიოგრაფიის წარსულის გამოცდილების და ცოდნის მქონე ადამიანების კონსოლიდაცია, ვინაიდან ჩვენ ხო ხედავთ, რომ ერთი კაცის მართული ქვეყანა, ერთი პარტიის მართული ქვეყანა არ გამოდის, ესე ვერ წავა ჩვენ წინ. აუცილებელია იყოს საზოგადოება კონცენტრირებული, მობილიზებული და რაც თავარია, უნდა იყოს ურთიერთკეთილი განწყობილი პოლიტიკური სპექტრი, რომ ქვეყანა გადარჩეს. იმიტომ რომ თუ ჩვენ ყველანი ერთ ნავში სხედავთ, ხო? ყველა თუ ნავი ჩაიძრება ყველა იღუპებით და ერთმანეთის გაწყიდვა, განადგურება ნამდვილად არ არის კარგი ტონი, კარგი გზა და დამოუკიდებელი გზაა და ბატონი მიხეილის, ბატონი ბიმურზას ახლა მე მათ მინდა უთხრა მადლობა რომ წინასწარი ჩვენი საუბრების დროს ჩვენ შევთანხმდით რომ აუცილებელი რაღაც საერთო ზიარჭურჭელი შექმნა რომ თუ წარსულში რაღაც გქონდა შეცდომები მომავალში მაინც დავიზღვიოთ თავი და მომავალში მაინც წავიდეთ ნაკლები რყევებით წინ აი ამ კონტექსტში ამ კონსოლიდაციის თუ ზიარჭურჭელის შექმნის თუ ასთა დაახლოების კუთხით გეკითხებით რომ თქვენი პერიოდში წეგან თქვით რომ ფიქრობდით რომ შეიძლება ჯობდა გადადგომა გამსახურდიასი ან ახალი არჩევნების დანიშნა ასეთი აზრი მაშინ ტრიალებდა მე მაშინ ზუსტად ვიცი ბოლო ვიყავი ერთ-ერთი მის დავდიოდი კიტოვანთან და სიგოსთან მოლაპარაკებდა თბილისის ზღვაზე და ბატონი ზვიადი ყველა კომპრომისზე მიდიოდა საქართველოს დამოუკიდებლობის გარდა წეგან თქვა ბატონმა ბიმურზამ რომ ჩვენ გთხოვდნენ დსთ-ში შესვლას დსთ-ში არ შესვლა იყო მიზანი ჩვენი ასე ვთქვათ ხელისუფლების გადაგდებისა თუ დამარცხებისა მაგრამ მას უძღვოდა წინ სხვა მომენტი ბუში ჩამოდის უკრაინაში და ეუბნება რუხს რომ თქვენ დსთ-ში უნდა შეხვიდეთ აი იმავე პერიოდში ბუში ამბობს რომ გამსახურდია მიდით დინების საწინააღმდეგოდ აი ამ კონტექსტში გეუბნებით რომ მალტის შეთანხმების შედეგად მე მაშინ მალტაზეც მიწერე იმ წელს რომელიც წეგან დავიმოწმე მალტის წელში ხო ნათლად წერია რომ მალტის შეთანხმების შემდეგ თვითონ რუსეთმა ცნო ბალტიის ქვეყნების ანექსია და ოკუპაცია და ფაქტობრივად მალტის შეთანხმების შემდეგ გავიდა ეს სამი ქვეყანა რუსული იმპერიული ველიდან ხოლო ჩვენ იმ შეთანხმებაში არ ვიყავით მეტიც სწორედ შეთანხმების ქართველმა მონაწილეამ შევარდნაძემ გაიაქტიურა რომ გამსახურდია დამარცხებულიყო და გამსახურდია ვერ დამარცხდებოდა სამართლებრივად იმ რეფერენდუმის გამო, წეგან კარგად ახსნა ბატონმა ბიმურზამ, იმ აქტის გამო, დამოუკიდებლობის აქტის გამო და ერთადერთი გზა იყო გამსახურდიას ფიზიკური დამხობა და გამსახურდიას კვლელობა და სამწუხაროდ რუსეთმა თავის ველში დატოვებულ ტერიტორიაზე კავკასიაში დაამარცხა მოკლა თუ გადააყენდა სამი პრეზიდენტი, ელჩიბეი, დუდეევი და ზოგადად გამსახურდია. რეალურად გამსახურდიას აქცენტირება გამსახურდიას შეცდომებზე, რაღაც ტონზე, ეს მეღიმება ამაზე, იმიტომ რომ თუ ჩვენ ძალიან დავხედავთ ზემოდან ამ სოფლიო პროპაგანდას, ეს არის კლიშე, რომელიც დამკვიდრება უნდათ რუსულ პროპაგანდას, იმიტომ რომ ზუსტად თქვენ მასალებთან ტალიამინის დასკვნაში ამის მოხვედრა, ეს არის მე ჩემი წარმოდგენა მაქვს ტალიამინზე, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ახლო დაკავშირებული რუსეთთან და ეს აბზაცი თუ წინადადება შემთხვევით არ გაცისდება ნაშენილა. ეს არის დოკუმენტი, რომელიც ამ დოკუმენტზე მეცნიერები წაიკითხავენ, მოძებნიან რა იყო 2008 და აი ის უნდა დარჩეს ისევე როგორც საუბარი ზვიად გამსახურდიას დიქტატურაზე. აი ეს კლიშეთ უნდა და აუცილებლად საჭირო იყო რომ
რუსეთს უნდა და საქართველოს მოწინააღმდეგეებს დამოუკიდებლობას. აი ჩემი კითხვა სწორედ აქეთკენ მიდის რომ და ამავე კლიშის ეგივე კლიში არ არის გასახურიას დამხობა რუსეთის მიერ დღესაც კი იწოდება სამოქალაქო ომად. აი თქვენი კომენტარი მინდა ტერმინზე სამოქალაქო ომი. მე ჩემი კომენტარი როცა დადგენილება მივიღეთ შეიძლება რაღაც ცხოვრების რაღაც ეტაპზე მართლა წარმომედგინა იყო სამოქალაქო დაპირისპირება მაგრამ საბოლოო ჯამში ხო შენ როცა ეხა ამ ჭიქას უყურებ ნახევარცარიელებს ნახევარცავსა და როცა დაშორდები შემდეგ ნახავ რომ ეს იყო ფაქტობრივად საქართველოს დამოუკიდებლობის წინააღმდეგ გადადგმული ძალიან დიდი ნაბიჯი რომელიც მიზნად ისახავდა არა უბრალოდ ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებიდან მოშორებას არამედ საქართველოს იმ დსთ-ის სივრცეში შეყვანას, შეთრევას, უკაცრავად ამ გამოთქმისთვის, რომელსაც რუსეთი ახორციელებდა და დღემდე ახორციელებს. ეხლაც ახორციელებს სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გაცილებით წინ ვართ დღეს ევროკავშირისკენ გადადგმული ნაბიჯი, მაგრამ ძალიან მყიფია ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი შეიძლება ძალიან მარტივად ჩამოიშალოს. რა თქმა უნდა, ეს სამოქალაქო დაპირისპირება ის რაც ხდებოდა საქართველოში, რაც დაიწყო რუსთაველზე და გაგრძელდა შემდეგ ჩვენი ქვეყნის სხვა ქალაქების ქუჩებში შემდეგ სოხუმში რაც მოხდა საქართველოში ცხინვალში და ასე შემდეგ ნაწილია იმისი რასაც სამწუხაროდ რუსული ხელისუფლება და საქართველოში მისი მხარდამჭერები რა თქმა უნდა სუფიან ბებაევის ფიგურა ხო არ გაჩენილა როგორც უკაცრავად და კარგი ტიპი რა როგორ იყო საქართველოში აღქმული სუფიან ბებაევი მეორე მხრიდან წარმოშობილი რომ ეს არის კარგი ბიჭი კავკასიელი და ის ეხმარება საქართველოს ეხმარება რაში გაძლევს იარაღს რომ ერთმანეთს ესრულო ბებაევი როგორ უნდა დახმარებოდა სხვანაირად საქართველოს რა თქმა უნდა ბატონო მიხეილ მე მინდა ჩაგეძიოთ და მისყევთ რომ ჩაგეძიებით რა 2000 წელს შევარდნაძის პარლამენტმა ბატონი ვახტანგ ბოჭორიშვილის აქტიურობით ალბათ ჟანიას ხელმოწერით მიიღო დადგენილება სადაც ასეთი სათაურია დაახლოებით 91-12 წლებში დაწყებული სამოქალაქო დაპირისპირების შედეგების აღმოფხვრა და ეროვნული თანხმობის მიღწევა. ანუ აქცენტირებული იყო შევარდნაძის პარლამენტში თქვენც იყავით ამ პარლამენტის წევრი. არ ვიყავი სხვადასხვა მაგ დროს. ნუ არ მნიშვნელობა რა სამოქალაქო დაპირისპირება. არ აქვს მნიშვნელობა მას. მე ხა მოვალ თქვენს დოკუმენტზე 2005 წელს მოდით აი ეს ძალიან საინტერესო დოკუმენტია. მე ძალიან კარგად მახსოვს ის პერიოდი 99 წლის არჩევნების შემდეგ განსაკუთრებით აქტიურობდა ბატონი ვახტანგი და მას ჰქონდა ბატონ ზურაბთან რაღაცნაირი ესეთი ურთიერთობა და ზურა ძალიან დიდ პატივს სცემდა ბატონ ვახტანგ ბოჭორიშვილს და ამ ჯგუფს რომელიც ვახტანგს აღიარებდა როგორც აი ლიდერს თავისი ჯგუფის მე ძალიან კარგად მახსოვს მე მაგ პერიოდში ბატონ-პატრონი ერთი წელიწად ნახევარი ministrat წავედი შემოსავლების ministrat და ეს პერიპეტიები არ მახსოვს. არ აქვს მნიშვნელობა. ხო და ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს უკავშირდება იმას ხო გახსოვთ ეს იყო პერიოდი როცა ზურამ დაიწყო აქტიური ლობირება შევარდნაძესთან რომ 90 ანუ აი ამ 92-დან 95-მდე ვინც ციხეში იყო დაჭერილი ის მათ გამოშვებაზე აქ საუბარი ამაზე იყო ვიცი ეს ციხე გამოუშვეს ეს კარგი საქმე იყო მაგრამ იმის იქით არ წასულა ტერმინოლოგიურად მინდა ეს თემა შევახსოვოთ სამართლებრივი შეფასება ხდება სამოქალაქო ომის ამ დოკუმენტში. ანუ ტერმინი სამოქალაქო ომი უკვე დამკვიდრებულია და აქ არანაირი მცდელობა და ბუნებრივია ვერც იქნებოდა შევარდნაძის პერიოდში სამოქალაქო ომი აძლევდა ხელს მხოლოდ რუსეთს და შევარდნაძეს. ალბათ ზურა ეს ეთყოდა შევარდნაძე რომ მოდი რა ეხლა მე ციხიდან გამოვუშვებ და ამაზე თავი დამანებ იმიტომ რომ მის ჩამოსვლის ლეგიტიმაცია მინდა გავაგრძელო მე ეს ჩემი თქვათ კითხვის არსი უფრო წინ არის და მინდა თქვენ მომისვენოთ. ანუ რეალურად ჩვენ შევთანხმდით რომ შევარდნაძის პერიოდიდან რუსეთს აძლევდა ხელს და ასევე შევარდნაძესაც სამოქალაქო ომად კვალიფიცირება დანაშაულებრივი გადატრიალების რამაც ქვეყანა დაგმინგრია მოახდინა გენოციდი ქართველების ცხინვალში, ცხინვალში, აფხაზეთში და ქვეყანა აგვიოხრა და ეს არ იყო სამოქალაქო ომი. მაგრამ ხა მოვიდივართ თქვენს დოკუმენტთან. თქვენი ხელმოწერით თქვენ ხართ ისტორიული ადამიანი, იმიტომაც რომ თქვენ საკმაოდ კარგ დოკუმენტს ხელი მოვაწერეთ. ეს არის 2005 წლის 11 მარტის დადგენილება ნომერი 1104. ძალიან კარგი სათაურია აქაც 1912 წლების დეკემბერ-იანვრის მოვლენების სამართლებრივი შეფასების შესახებ. აქ მე მაქვს ორი კითხვა თქვენთან. აი
კითხვა კონკრეტული. სამართლებრივი შეფასება ძალიან კარგი ტერმინია და ფაქტობრივად ჩემთვის ეს ტერმინი მე ფილოლოგიურად შეიძლება რაღაცაში ვერ ვეკე იურისპრუდენციაში, მაგრამ სამართლებრივი შეფასება გულისხმობს არა მარტო პოლიტიკურ შეფასებას პარლამენტის მიერ, არამედ სასამართლოს წესით შეფასებასაც. ეს ერთი კითხვა და მეორე და უფრო მთავარი ჩემთვის. თქვენ სააკაშვილის ხელისუფლება იყო თავისი დეკლარირებებით რუსეთის ოკუპაციის მოწინააღმდეგე ხელისუფლება და რუსეთი როგორც ოკუპანტი იყო აღიარებული ჯერ ჩვენ მიეცა ეს სტატუსი 91-ში და 2008-ში თქვენმა პარლამენტმა მისცა, მაგრამ ამ თქვენს დოკუმენტში ერთი ფრაზაც კი არ წერია, რომ ეს ეროვნული თანხმობაზეა საუბარი, ან რაღაც ეროვნული დაპირისპირება, ანუ ისე სამოქალაქო ომის არჩევი არის ამ დოკუმენტში, მაგრამ რა იქნებოდა რომ ერთი სიტყვით გეხსენებინათ, რომ განსაკუთრებას დამხობა მოხდა რუსული აგრესიით, ან რუსული აგრესია ამ დოკუმენტში გამოჩენილი იყო, რა პრობლემა იქნებოდა? გეთანხმებით, აქ პირველი რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ მაშინ შევთანხმდით და ამაზე იყო დიდი კამათი, რომ საბოლოოდ დავარქვით ამ მოვლენებს შეიარაღებული სახელმწიფო გადატრიალება. ეს იყო ყველაზე მთავარი საკითხი და თქვენ რო გუშინ დამირეკეთ აი მიხსენებდი პერიპეტიებს, ყველაზე მეტი ბრძოლა ამ აი არავის არაფერი აინტერესებდა, აი ეს წინადადება იყო მთავარი, რომ ეს წინადადება მოხვედრილიყო დადგენილებაში. მაგრამ ამავდროულად რომელიც ნადვა მას იყოს მაკრობელმა წაეკეთა მოისმინოს დაიგმოს 91-92 წლის დეკემბერი არის ანტიკონსტიტუციური შეიარაღებული სახელმწიფო გადატრიალება. აქ პირველად არის ნათქვამი, რომ ეს იყო არა სამოქალაქო ომი, არა დაპირისპირება, არამედ სახელმწიფო გადატრიალება. ეს იყო კარგი დოკუმენტია. ხო, ყველაზე მთავარი ამ დოკუმენტში ეს იყო. მაგრამ აქაც ვერ გამოვალთ სამწუხაროდ ისტორიული კონტექსტიდან. მიშასაც და ზურასაც განსაკუთრებით, თუმცა ზურა უკვე გარდაცვლილი ამ დროს, მაინც ჰქონდა განცდა, რომ რუსეთთან შეიძლება მოლაპარაკება. მაინც ჰქონდა ამის განცდა და სამწუხაროდ პრეზიდენტი სააკაშვილი ერთ-ერთი რამაც შეცდომაში შეიყვანა, ეს იყო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკისგან ასლან აბაშიძეს წასვლა. კი. იმიტომ რომ მაშინაც დაუწყო რუსეთმა. ხო. ამას ხომ შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად შედგა პუტინთან საუბარი და ნამდვილად უთხრა პუტინმა, რომ კი ბატონო, ის კაცი შენ ხელს არ შეგეშლის, ოღონდ შენ თავი დაანებე მე აფხაზეთს და სამხრეთ ოსეთზე ფიქრს. ძალიან საინტერესო. ეს ძალიან საინტერესოა. ინფორმაციას არ როდესაც დავწერ კიდევ უფრო მეც, ვიდრე ვიცი. ძალიან საინტერესო ინფორმაციას აქვს ახლა ამ წუთში. და სხვათა შორის ეს იყო მოვლენა, როდესაც ჩვენ ძალიან ფრთხილად, ანუ თქვენ გახსოვთ ალბათ ინაგურაციის დროს პრეზიდენტ სააკაშვილის 2020 წელს გაწვდილი ხელი რუსეთზე, ხო? ერთი მხრივ ჩვენ ვიცოდით, რომ რუსეთი აგრესორი იყო, მტერი იყო, მაგრამ მაინც ხო იცით, აი ბავშვი თავის მახრჩობელა უყვარდაო, როგორ არის? ისე მაინც ირაში ვიყავით, ასე ვთქვათ, რომ იქნებ რაღაცა შეიძლება ამ ხალხთან დათმობა. საბოლოოდ დათმობა, რომ რუსეთის მხრიდან არაფერი არ გამოვა, ეს იყო 2008 წლის ზაფხული, როცა პეტერბურგიდან ჩამოვიდა პრეზიდენტ სააკაშვილი, მან თქვა, რომ გადაწყვეტილია და ომი იქნება და აუცილებლად რუსეთი ჩვენ დაგვარცხავს. ბატონო მიხეილ, მე ვიდრე ბიმურზა მე მეგონი გაგეცით გულწრფელად. პასუხი რატო არ ჩაეწერა? ძალიან საინტერესო პასუხი იყო და ბატონო ბიმურზა რა თქმა უნდა ამაზე თავისი მსჯელობით შემოვა, მაგრამ მე მინდა კიდევ ერთ რამ თქვა და ამით ეს თემა თქვა ჩემგან დავხურო. მიხეილ სააკაშვილი არის პიროვნება, რომელსაც მე შევხვდი დაახლოებით 2004 წლის არჩევნები რო იყო 4 იანვარი იყო, ხო? 5 იანვარი. 5 იანვარში, აი 6-ში მე შევხვდი მე დაახლოებით კატარინის რეზიდენციაში და ახალ არჩეულ პრეზიდენტს მე შევთავაზე იქ გვალიმაგიდის სახელით, უზენაეს საბჭოს დეპუტაციის სახელით მე ვიყავ შოდ მოლაპარაკებაზე პირველად, მე მხოლოდ მე მივედი და შევთავაზე რომ შეექმნა სახელმწიფო კომისია, რომელიც გამოიძიებდა ზვიადგამსახურდიას მკვლელობას და პუჩს. და მან მართლაც შექმნა და მე უნდა წავეკითხოს კვალიფიკაციების გამოვკითხულობ და არა მარტო ისტორიისათვის. შექმნა პრეზიდენტის განკარგულება 174 და ასეთი კვალიფიკაცია არის აქ. ასე 91-13 წლებში და არა 12-ში, 13-ში იმიტომ ბალტინის რა თქმა უნდა ბალტინის შემოვიდა 13-ში შემოვიდა. ეს ჩვენი ის იყო შეთავაზება 13 წლებში ხელისუფლების უკანონოდ შეცვლასთან დაკავშირებული მოვლენების შემსწრებელი კომისიის შექმნის შესახებ. განკარგულება 174. აქ წერია ხელისუფლების ძალადობით შეცვლა განხორციელდა. საქართველოს პრეზიდენტის ზვიადგამსახურდიას მოხდა ფიზიკური ლიკვიდაცია და
და ფორმულება ტერმინი ფიზიკური ლიკვიდაცია მოღწევია, ძალით გამოყენების მოხდა ხელისუფლების შეცვლა, ამ გარემოებების და თანამდები მოვლენების შემსწავლელი კომისია შეიქმნა. შემდეგი შემადგენლობით მე გვარებს იმიტომ ასახელებ, რომ საინტერესოა ვინ იყვნენ ამ ყველაზე აქტიური პიროვნებები იყვნენ ამ კომისიის წევრები. ივანე მერაბიშვილი, ზურაბ ადეიშვილი, ირაკლი ოქროაშვილი. სამი ადამიანი დაასახელა მან. სამი დავასახელეთ ჩვენგან იყო მანან ნარჩვაძე კომისიაში არ შემოვიდა, იმიტომ რომ ბატონი მანამ თქვა რომ მე ვარ დაზარალებული და კომისიის წერად ჩემი ყოფნა არ შეიძლებაო. ტარიელ ფუტკარაძე, მანატაბიძე, მერაბ რაფავა და ასევე საპატრიარქომ წარმოადგენდა გიორგი ანდრიაძე, საქართველოს საპატრიარქოს საპარლამენტო მდივანი. ანუ ეს კომისია იყო იმ პერიოდში ყველაზე, ასე ვთქვათ, როგორი კომისია იყო, ხო, რა თავრობის ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის მქონე. ამ კომისიამ იმუშავა დაახლოებით 9 წელიწადი და როცა მიაღდგა და მე აქ მაქვს ძალიან საინტერესო დოკუმენტები, რომელიც დაიბეჭდა შემდეგ რესპუბლიკაში, ბატონი ზარანდია იყო გამოუძიებელი, პროკურატურის გამოუძიებელი, ძალიან საინტერესო დოკუმენტები დავდეთ ჩვენ დავდეთ დოკუმენტები, რომ გამსახურდია დამხობა პუტჩში იყო დაგეგმილი რუსეთიდან, რუსი ჯარისკაცები მონაწილეობდნენ და ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს დოკუმენტური მასალა დადებული დღემდე არის შენახული პროკურატურაში, რომ რუსი ჯარისკაცებიც მონაწილეობდნენ ამ ყველაფერში და რაც თავარია ეს იყო დაგეგმილი გარედან და არანაირი აქ არის თქვა და რა იქ ვინც იყო მომსახურე პერსონალი, მართვა ტექნიკი, სულ ყველაფერი იყო. ყველაფერი ეს დადგინდა და სამწუხაროდ რეზო ზარანდიას მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტი ყველა შეუძლია ნახოს საქართველოს რესპუბლიკაში. ეს დაიბეჭდა 94 წელს დაიბეჭდა, მაშინვე დაიბეჭდა და ეს 2004-ში მაპატიეთ და ეს დოკუმენტი არის 2004 წლის 18 თებერვალს გამოქვეყნებული. რეალურად ეს კომისია რომ მიადგა ვინც ბრალდებები წაუყენა ბატონ ზვიას ოსთა გენოციდზე, ჩვენ ნახეთ რომ არანაირი გენოციდი არ იყო, პირიქით აბრალებდნენ ზვიას და ერთ-ერთი დამბრალებელი იყო ქართველი ხათაშოვის და მისი გარეგნებას არ მინდა, იმიტომ რომ მე დღეს არ ვარ შურის ძიების ტალღაზე. ზოგადად იმის თქვა მინდა რომ რეალურად ჩვენ პროკურატურაში არსებული გამოძიების შედეგებითაც დადგინელია უკვე და გამოქვეყნებულია დოკუმენტი, რომ გარედან იყო ორგანიზებული რუსეთის მიერ. თავისთავად ცხადია, რომ ამერიკისთან რუსეთის თანხმობა იყო თავში, მაგრამ განმახორციელებელი და სისხლის დამღრელი რუსი ჯარისკაცი იყო აქ. აქ ამერიკას სიტყვი ადაუღრია. ანუ რეალურად ეს ყველაფერი 2004-ში ხდება. 2004-ში წერია, რომ რუსეთის მიერ არის ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, შეპირებებული და თქვენი დადგენილება 2005-ში შეიქმნა და სამწუხაროდ ჩვენი კომისია რომ გაჩერდა, თქვენი დადგენილება მერე შეიქმნა და მაინც იმ გასაგებია დიპლომატიური ჟესტი იყო თქვენგან ეს, მაგრამ ამას შედეგი არაფერი არ გამოიღო და მაინც საბოლოო ჯამში ჩვენ 2008-ში და დღესაც ვართ ამ სიტუაციაში. ანუ ხომ არ ჯობია რომ ტერს დავარქვათ ტერი თავიდანვე და დიპლომატიური თამაშების გარეშე თავი არ დავიღუპოთ. ბატონო მიროზა, თქვენი პოზიცია როგორია ამ კონტექსტში? ჩვენ ეს ყველაფერი რო ავხსნათ, ამისთვის პატარა ეს არის აუცილებელი ისტორიიდან. აი, თუ გახსოვთ, თქვენ სტალინი ამბობდა, ქართველები მებრძოლი შოვინისტები არიან, ვიწროებენ აჭარლებს და ჩამოთვლიან, სვანებს, მეგრელებს და ასე შემდეგ. შემდეგ ამას დაერქვა სახაროვის მცირე იმპერიის თეორია გახსოვთ, მარტო სახაროვი არ იყო, მამარდაშვილი ამ კონცეფციის შემქმნელი. არა, კონცეფცია შექმნეს გორბაჩოვმა სის დავალებით, სახაროვმა და მამარდაშვილმა. ეს ცნობილი ფაქტია, მე მithom მომსწრე ვარ ბერაბ კოსტავას და მამარდაშვილს შორის რაზე იყო კამათი, ზუსტად ამ თემებზე იყო საუბარი და იქ ამ ქართებისგან დაჩაგრული ოსები ჯერ პირველად სტალინმა 22 წელს და ორჯონიკიძემ ხელი მოაწერეს დაჩაგრული ჰერების გასვლა საქართველოსდან, გაანთავისუფლებს წყალებში, რა თქმა უნდა. შემდეგ პერიოდში შევარდნაძის ხელისუფლების დროს დაჩაგრული ოსების და აფხაზების გენოციდი და ასე შემდეგ, ხო, თავიდან ააცილა ამ ხალხს რუსებმა, დაიცვეს მცირე ერები საქართველოში და ასე შემდეგ. სწორედ ტალიანის ამ კონტექსტში, ტალიანის დასკვნის ამ კონტექსტში ზის. ანუ დღეს ახლა არის მეორე ტალღა, კიდევ მესამე ტალღა უნდა წამოვიდეს, ეს რუსული გეგმა ამ სცენარში დევს, ეს არის მეგრელების, სვანების, აჭარლების და ასე შემდეგ. ტყუდა ხანდახან ინტერნეტში ნახავთ თქვენ ეთნიკური აჭარლები, ხანდახან წამოწევთ ხოლმე ზოგიერთი. კიდე სხვა თემაა და მოდი არა, უკაცრავად, მე ის თქვა მინდოდა. ესე იგი თქვენ ბრძანეთ რომ
ანუ სამოქალაქო ომი არ იყო, ეს იყო საუბარი იყო რუსეთის აგრესია. და აისი ნათელი დადასტურება კიდევ ერთხელ რუსეთის კარგი დოკუმენტებით გადაი ბპ-ის ბალტიის შენეთა ისინი ესენი კი ბატონო, აი გავიხსენოთ პერესტროიკაზე ის 10 წლის თავზე გენადი ბულბულისის განცხადება. აი ეგეთი დოკუმენტები. საერთაშორისო პრესა, ტელევიზია ყველა ესწრებოდა და იქ გააკეთა განცხადება, რომ 91 წლის 1991 წლის ნოემბერში საიდუმლოდ ელცინმა შექმნა სპეციალური კომისია თბილისის სახელმწიფო გადატრიალებისა, რომლის კოორდინატორად მე დავინიშნე. კი. ახლა გადავხედოთ სხვა განცხადებებს. ბპ-ი მოგეხსენიათ ბალყარელია, ხო? ბალყარეთშია და ახლა მოვაწეობს იქა და დაწერა მან მემუარები. სადაც წერია, რომ 24 დეკემბერს, 26 დეკემბერს მე ცოცხალი ძალით და ტექნიკით დავეხმარე ოპოზიციის ძალებს. შემდეგ პეჩორისა და როსტოვის სპეცნაწილებმა მიიღეს მონაწილეობა მთავრობის სახლის სტურმში და მათ ეს ოფიცერებმა მოსკოვსკი ნოვოსტში დეკემბრის გაზეთია თუ არ ვცდები 92 წლის როგორ მონაწილეობდნენ, როგორ ღებულობდნენ სტურმში მონაწილეობას ეცეცუნა არის. ეხლა არაფერს არ ვამბობ დასავლეთ საქართველოში ბალტინის პროცესებზე გახსოვთ. ეხლა ჩვენი მაღალჩინოსანი ministrები როგორ ტრაბახობდნენ წინა ტანკში მე ვიჯექი უკანა ტანკში პარლამენტის ვიცე-სპიკერი იჯდაო, ხო? და ბალტინი თან დაკავშირებით ბალტინი როგორ წერს მემუარებში, ბალტინი ახლა ხან გარდაიცვალა რამდენიმე წლის უკან. სადაც იქ წერს რომ ტანკებით როგორ შევიდა, როგორ სთხოვდა შევარდნაძე, შემდეგ როგორ აძლევდა ფოთს თლიანად. კი. რუსეთის ჯარებს შევარდნაძე, ანუ მაპატიეთ და დესერტად კიდევ ჩუქრინდა აფხაზეთის და სამაჩაბლოს შემდეგ ჩუქრინდა რუსულ სამხედრო ძალებს ფოთს. ანუ რეალურად თქვენ ამბობთ რომ უალტერნატივოდ არის რუსეთის აგრესია 91 წლებში. და ხო დიახ და მე თქვენ რომ ბრძანეთ ქართველების ხრივ გენოციდის ჩატარებაზე ზვიადგამსახურდია ეროვნული უმცირესობების ჩაგვრასთან დაკავშირებით ეს მოდელი იმიტომ მოვიყვანე სტალინი და დაწყებული სახაროვის თეორია და რაღაცა ესენი ყველა ამ კონტექსტში თავსდება ეს სცენარია და გახსოვთ ახლა ხან მედვედევმა გააკეთა ვიდეო დევს ინტერნეტში შედით და ნახეთ. ზვიადგამსახურდიამ გამოაცხადა საქართველოს ქართველებისთვის შეიჭრა აფხაზეთშიო, ათასობით აფხაზი მოკლა და ასე შემდეგ. ამ დროს ისტორია, ამ დროს ზვიადგამსახურდია აფხაზეთის პროცესებთან დაკავშირებით გახსოვთ, მაშინ გროზნოში გავხდათ, ხო? უკვე დევნილი პრეზიდენტი გავხდათ, ხო და რაც შეეხება ერთ საკითხს კიდევ ახლა თქვენ ბრძანებთ, აი აქ შვენიერი შეფასებაა თქვენი ხელმოწერილ დოკუმენტში, სადაც არის სახელმწიფო გადატრიალების, ანუ სახელმწიფო გადატრიალების კვალიფიკაცია მიცემული. დიახ. ყველა ნორმალურ ქვეყანაში, ბატონო მიხეილ. გამოძიება იქნებოდა. 2003-ში, აი ბოლო გადატრიალებას ვამბობ, თურქეთში ხშირად ტარდებოდა, მაგრამ 2003-ში ცდილობისათვის 2014-ში გაასამართლეს ის დაპატიმრებული ხალხი. რომელთა საკმაო ნაწილს ლიდერებს ამ გადატრიალებისა სამხედროებს მუდმივი პატიმრობა მიუსაჯეს. ცდილობა იყო მხოლოდ. ეხლა მე კითხვას ვშვამ საქართველოს ხელისუფლების სამართალდამცავი ორგანოებს ასაც ვეძახით, ხო? ვეკითხები. საქართველოში მოხდა კვალიფიკაცია მიცემულია აგერ თქვენს ხელმოწერით. მოხდა სახელმწიფო გადატრიალება. მოკლულია ქვეყნის პრეზიდენტის ზვიადგამსახურდია, საქართველოს დამოუკიდებლობის გამომცხადებელი და ქართული სახელმწიფოების აბდიენდა და სახელმწიფოს მესაძირკვლე 90-იან წლებში, ხო? და არავითარი არ შეფასებიდან გამომდინარე, თქვენი სამართლებრივი დადგენილების შეფასებიდან გამომდინარე, დაუყოვნებლივ უნდა მომხდარიყო გადაწყვეტილების მონაწილეებთან დაკავშირებით და პრეზიდენტის ყრილობასთან დაკავშირებით ვით უმეტეს, ხო? არა და ძალიან ბევრი მასალაა, ამასინად ბატონსოფტნეს უსმენდი მე ამსახურდიას ტელევიზიით გამოვიდა, სადაც ის აღნიშნავს, რომ ჩემი ინფორმაციით და ჩემი და ბატონ კონსტანტინეს ინფორმაციით, აი ის გახსოვთ ალბათ ის კომისიის თავმჯდომარეს გახდათ ამის დიახ, მაშინ თქვენ გამდებოდით. სულ რაღაცა ერთი დღე არის საკმარისი, რომ წერტილი დაესვას ბატონ ზვიადგამსახურდიას ყრილობის საქმეს. იქამდე მიყვანილი. მაგრამ გაჩერდა რაღაცა წერტილში. წერტილში დამამთავრებელს გაჩერებულია. დიახ, ახლაც გაჩერებული. აი ეს ელემენტარული ნება არის საჭირო ხელისუფლების სახელმწიფოს. აი ერთი კონკრეტული კითხვა უნდა გესვათ ბატონო. თქვენ როგორ ფიქრობთ? პირადად თქვენ როგორც გამოცილი პარლამენტარი
და კარგი პოლიტიკოსი და კარგად გარკვეული ამაში და საზარეულოში და ამ შემდეგ. სანამ ეს დანაშაული არ იქნება გამოძიებული და შეფასებული სასამართლოს წესით, მანამდე საქართველოს პოლიტიკური სპექტრი დაიწმინდება? არა, მე ვფიქრობ, ამ გადმოსახედიდან მე ვფიქრობ, უნდა გაკეთებულიყო შემდეგი, რომ რა თქმა უნდა მომხდარიყო საქმის აღზრდა, უნდა ყოფილიყო ბრალი წაყენებული და შემდეგ უნდა მომხდარიყო შეწყალება, რომ ჩვენ ეს გადავდგეთ ეს ნაბიჯი და არ გვინდა ჩხუბი და დაპირისპირება და ციხეში კი უნდა ჩავყაროთ ერთმანეთი, არამედ შევაფასეთ, ბრალით წაუყენეთ, მაგრამ როგორც პრეზიდენტმა უნდა შეეწყალებინა. ამ გადმოსახედიდან ამას ვამბობ ეხლა. რაც შეეხება ბატონი კონსტანტინეს, რომელსაც თუმცა პარლამენტში იყო ძალიან ახლო ურთიერთობა მქონდა და მაქსიმალურად ვეხმარებოდი ამ კომისიასთან დაკავშირებით. შეგიძლიათ მას კითხოთ და გაგიდასტურებთ, ძალიან ხელს უწყობდი, რაც შემეძლო. მისი შემოსვლის მოტივიც პარლამენტში იყო, რომ მას მხოლოდ ამ თემაზე უნდა და კონცენტრირება, რომ ზვიად გამსახურდიას მკვლელობასთან დაკავშირებით ყველა დეტალი შესწავლა და ჩვენ მართლა ყველა საშუალება მივეცით, როგორც აპარატი, ყველაფერი. მაგრამ შედეგი? აი შედეგი არ დადგა სამწუხაროდ. რატო? აი ნამდვილად ეხლა აი ამ გადმოსახედიდან რო უყურებ, უბრალოდ არ ვიცი, მე რამოდენიმეჯერ იყო დასკვნა, რამოდენიმეჯერ იყო პროკურატურაზე მიმართვა და საბოლოო შედეგი პროკურატურას უნდა. მიხეილ, შედეგი ის ხომ არა, შედეგი მიზეზი ის ხომ არ იყო, რომ ფაქტობრივად დღესაც პოლიტიკური სპექტრის ერთი ნაწილი აქტიური მონაწილეა ამ რუსული აგრესიისა. 91 წელს. იცით, შედეგი მე ხო გეუბნებით, ამ შემთხვევაში არ იყო ჩემ мотивация ეხლა ძალიან სხვანაირად უყურებ, მომლენს არ არის რომ ვიღაცა გინდა თუ არა ციხეში იყოს. შენ შეგიძლია ადამიანს შეაფასო, ბრალი წაუყენო, მაგრამ შემდეგ პოლიტიკურად შეიწყალო და თქვა რომ მე ვაღიარებ ამ რომ ეს დანაშაულია, ის კაცი თვითონ რომ დიახ, მაგრამ მე ვიწყალებ, არ მინდა მე საზოგადოება დავაპირისპირო და არ მინდა საზოგადოება. მე მაშინ ცოტა სხვაგან ვიწყევი, რომ უფრო გასაგები იყოს ჩემი ჩაძიება მაყურებლის სათვის ამ შემთხვევაში რა. მე მიმაჩნია პირადად, რომ სანამ დიდი დანაშაულები არ იქნება შეფასებული სასამართლო წესით, მანამდე ჩვენი პოლიტიკური სპექტრი არ გაიწმინდება დამნაშავეებისგან. მე არის დაჭერა არ მინდა. გავიდეს გვერდზე ნუღარმარიგებს ჭკუაზე გონორე ითქეს, ვისაც კაცი მონაწილეა გამსახურდიას დამხობისა რუსეთის რუსეთისგან მართული დამხობის მონაწილეა, იმან აღარ უნდა მარიგოს დღეს მე ჭკუაზე რა. გეთანხმებით და ამიტომ სასამართლომ ეს საქმე უნდა მისულიყო პროკურატურას და უნდა წარედგინა ბრალი, მაგრამ სასამართლოს რო ყოფილიყო უფრო მშვიდად, ხო იცით ხა სასამართლო სულ ყოველთვის ასეთი იყო, სულ უყურებდა ეს ფემინდა თვალები კი აქ ახვეული, მაგრამ ყურში სულ რაღაც აყურე ვიღაცა სულ უსმენდა. ჩვენ დროსაც უსმენდა, ეხლაც უსმენს და ალბათ მაშინ სასამართლოს უნდა იყოს ძალიან მყაფე მიმართვა. თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება როგორც კანონით არის, იმიტომ რომ პრეზიდენტი ამას მაინც შეიწყალებს და ეს აღარ მოხდება ერთმანეთის თავებზე აღარ გავიგეთ. მე გეთანხმებით რომ ეს არის პრობლემა, მე გეთანხმებით რომ დღესაც მე ზაფხულში მომიწია ზუგდიდში სოფელ ხიბულაშთან იქ ერთ საარჩევნო კამპანია იყო და იქაც აი მოსახლეობა სულ ყველა გიყვება რა მოხდა როგორი ხო არაფერი დამალულია. ხო ყველაფერი იცის და ვინ იყო, ვინ ფიგურირებდა, ვინ გამოვიდა, ვინ შევიდა, ვინ უღალატა, რა თქმა უნდა, დეტალებში იციან იმ ხალხმა ყველაფერი. ამიტომ გეთანხმებით ამ განმოსახედიდან ეხლა ადვილია რა, ურამი გადაბრუნდა და გზა გამოჩნდა. ხა დღეს ადვილია, მაგრამ დღეს ვისაც პასუხი მოეთხოვება, სამწუხაროდ ისინიც ასე ფიქრობენ, როგორც მე ვფიქრობდი ალბათ 5 წლის წინ. ხო, არაწყენიონ რუსეთს. ხო, ეხაც ხო პოლიტიკა ეს არის, რომ რუსეთს ბოლომდე არაწყენინოთ და თაშორის ერთი ძალიან საინტერესო ტენდენცია არის ამ ბოლო პერიოდში, არაერთხელ მითხრა ითქვა და მეც მითხრეს და წუხელი მოვისმინე მაესტროთი, ხა არ მინდა გვარი დავასახელო, რომ გამსახურდია გამსახურდია დაამხო ამერიკამო. მე ვარ გაოცებული, იმიტომ რომ თუ გამსახურდიას დამხობაზე საუბარი, ჩვენ შევთავაზოთ, რომ სამი სუბიექტია დამამხობელი ბჭყალებში, სამი სუბიექტი. ერთი არის კიტოვანი და სვიგუა და შევარნაძე, ანუ ქართული მხარეს სამოქალაქო ომის კონტექსტით. მეორე მხარე არის დაუშვათ რუსეთი, მესამე ამერიკა. გამორიცხვის წესით აი ერთი ამერიკელი ჯარისკაცი არ ყოფილა აქ, ანუ გამორიცხული ამერიკელი. თუ ამერიკამ დაავალა რუსეთს და რუსეთმა დაამხო ეს სხვა თემა. ნუ გამსახურდია არ დაამხია, ნამდვილად არ დაამხია კიტოვანთა სვიგუას და ყაყარაშვილს, გამსახურდია დაამხო პეპაევმა, ბალტინმა, რუსის ჯარმა, ზოგადად ეს ფაქტია, ჩემთვის უეჭველია. ანუ შესაბამისად ინსტრუმენტი იყო საწყალი სვიგუა და საწყალი კიტოვანი, დღეს კიტოვანი ის ახლად მოსკოვში, ანუ რაში ჭირდება დღეს, ამას გეკითხებით ორივეს, რომ გამსახურდიას ხელისუფლება დაამხო ამერიკამ. აი ეს ვის რას მოუტანს? ბატონო ბიმურზა. ეხლა ამ საკითხის გამოუძიებლობაც
აი ამ საკმაოდ დიდ სცენარში, რა მე მაინც ჩეთქმულების თეორიაზე ვარ. დიდ სცენარში დევს და დააკვირდით ქართულ ტელესივრცეებში სულ არის დაპირისპირებები, ფიზიკური გაწევებიც არის, კუთხური პარტიკულარული დაპირისპირებები და თელი ენერგია პოლიტიკური ინსტაბილიზმენტის და საერთოდ მოსახლეობაც უნდა თამაში გადაეჩარიონ, იხარჯება ურთიერთდაპირისპირებაში. ჩვენ რომ აი ეს საკითხი წერტილი დავუსვათ ამ გადატრიალებას, როგორც ახლა ბატონ მიხეილმა ბრძანა, მეც მაგალითად თანახმა ვარ და ბატონ პრეზიდენტის სიტყვებს გავიხსენებ. ჩვენ იმაზე ისე უნდა გავიმარჯვოთ, რომ ჩვენზე უფრო გამარჯვებული იყვნენ ისინი. ისე უნდა დავამარცხოთ. მე თითოეული ქართველი უნდა გაუფრთხილდეს თითოეულ საქართველოს მოქალაქეს. ჩვენ ჩვენთაგანი, მეც თანახმა ვარ, რომ თავის სახელი დაერქვას ყველაფერს და არ იყოს შემდგომ დაპირისპირების საგანი, თუ ჩვენ არ მოახდენთ პრეზიდენტის ყველობის სამართლებრივ საკითხის ბოლომდე მიყვანას, გადატრიალების საკითხის ბოლომდე მიყვანას, დაპირისპირება ქაოსი მუდამ იქნება საქართველოში. რა თქმა უნდა. და ახლა ამას ყველა ძალა გამოიყენებს ყველა მიმართულებით. ეს ერთი რომელიც რუსული მიმართულება რო არის, იტყვის რომ ამერიკელების ბრალია, შენ ამერიკელებს უჭერ ხას, მეორე იტყვის და მე ძალიან კარგად მესმის რომ ასეთი აბსურდული არგუმენტაციის მოტანა იმ მომენტში, რომ სადღაც ტერი ეძიო იქ სადაც არ არის, უნდა ეძიო ჯერ შიგნით ამტრები და ძირითადად სილუეტიდან, ხო? ამის ნათელი მაგალითია და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ჩვენ გვინდა, კიდევ ერთხელ მინდა დავასკვნა ერთი რამე, ჩემი აზრით, თუ ჩვენ გვინდა ბოლომდე იყოს აი ამ დაპირისპირებებს, იყოს ერთიანობა საქართველოში და ქვეყნის შენობისთვის დაიხარჯოს. ეს ენერგია, რაც ქართველებს გაგვაჩნია, ჩვენი კვალიფიკაცია, ჩვენი ინტელექტუალური კაპიტალი, ყველაფერი დაიხარჯოს ამაზე, ამისათვის ყველაფერს თავის სახელი უნდა დავარქვათ. თუ არ იქნება ეს ბატონტარიო დარქმეული, მუდმივად იქნება ესეთი დაპირისპირების ერთ-ერთი საფუძველი აი ეს გეთანხმები აბსოლუტურად. ბატონო მიხეილ, ახლა ჩვენი გადაცემა მიდის დასასრულისკენ და მე მინდა თქვენ როგორც გამოცდილ პარლამენტარს და ციტა მეხარია ძალიან რომ დღეს უკვე საქართველოს ძალიან ბევრი გამოცდილების მქონე ადამიანია. 90 წელს გამსახურდიას არ ქონდა საშუალება რომ წესიერი ადამიანებისგან შეერჩია პოლიტიკოსები, იმიტომ რომ წესიერ ხალხს გამოცდილება არ ქონდა და კომუნისტებს კიდე რაც ქონდა ძალიან ბევრი გამოიყენა კომუნისტი და თქვა ჭიტანოა დანიშნა მინისტრად. ნუ ყველა ბევრი გამოიყენა დატოვა პრემიერ-მინისტრის მოადგილე. მინდიაური ხელზე დაკურგულუა მინისტრი იყო ჭიტანოა, გახსოვთ საუცხოო პიროვნება იყო და ძალიან კარგად მუშაობდა ეროვნულ ძალებთან. ბატონის ძიადი ბევრი შეეცადა ბევრის გამოყენებას, კაი გაგებით გამოყენებას ქვეყნისათვის, მაგრამ მაინც რუსეთმა მომართა ინტელიგენციის ნაწილი და გამოიყენა ეროვნული ხელისუფლების დასამხობად. ეს წარსულია. ამას ჩვენ ვეღარ შევცვლით, მე წარსულში არ მყავს მუშტების ქნება. რა ვქნა ჩვენ დღეს და რა ვქნათ ხვალ. ანუ დღესაც ძალიან რადიკალური დაპირისპირება არის ნაცმოძრაობას და ოცნებას შორის. ესეც ძალიან დამღლელი და გამაღზიანებელია, იმიტომ რომ ქვეყანა ერთი გვაქვს და ამდენი ბრალდებები და ამდენი წასვლის წამოძახება და ნუ კარგი ვინც დასაჭერია დავიჭიროთ და მე ვაპატიოთ და რაღაც ახალი ხალხი შემოუშვას აქტიურობაში ერთმანეთს მეორემაც ეს ხდება ეს პროცესი მე მგონი ამ წუთში და მთლიანობაში აი რა ვქნათ დღეს რა უნდა ვქნათ ხვალ და თქვენი ხედვით ეხლა მაინც 9 აპრილია 31 მარტია აი ეროვნული ასე ვთქვათ მოტივებით არის ჩვენი მსჯელობას გამშვალული და ეს არის ის ბაზა რომელზეც მე ასე ვფიქრობ უნდა დაფუძნდეს მომავალი საქართველოს და აუხრე აუცილებელია ჩვენი კონსოლიდაცია ჩვენი რაღაცა გაერთმიშნელიანება ჩვენი ასე ვთქვათ გამოცდილებების და ამ მიმართულებით თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ჩვენი ქვეყნის პერსპექტივა ჩვენი საზოგადოების გამთლიანება აქ რო იყო ეტაპები ეროვნული თანხმობის ეს იყო რაღაცა თვალში ნაცრის შეყრა ნაწილობრივი ხო რაღაცა ანუ თუ როგორც ბატონმა ბიმურზამ ბრძანა არ დაერქმევა თავის სახელი ყველაფერს არ გვინდა შურისძიება არ უნდა ცხეშ ჩასმა ვინმესი უბრალოდ შევაფასოთ რომ შენ ძმაო ამერიკეთის სწორად და გაჩერდი ახლა და თავს ნუღარ იმართლებ და ნუღარ რაღაცა იქნე ახალ ნიღავს ხო აი ეს გასაკეთებელია მაგრამ ამას არ აკეთებს არც დღევანდელი ხელისუფლება იმ გაგებით რომ გამოძიება აგერ 2 წელიწადია კვალიფიცირებული კვალიფიკაცია კი შეიცვალა მაგრამ მაინც შედეგი ჯერ დადებული არ არის რეალურად მე მაინც მგონია რომ თქვენი იქნება თქვენი მხარე იქნება ოცნების მხარე იქნება თუ ჩვენი მხარე იქნება აუცილებელია შევთანხმდეთ თავარზე რომ რაღაცა დავარქვათ ყველაფერს თავის სახელი რომ დღევანდელი რუსეთის ხელისუფლება
შეიძლება ნაკლებად გაღიზიანდეს თუ ვიტყვით რომ გამსახურდია დაამხო იმ ხელისუფლებამ რუსეთისამ და მე მიმაჩნია რომ გასაღები არის ამაში. უნდა ვთქვათ რომ ზვიად გამსახურდიას მთავრობა დაამხო რუსის ჯარმა მალტის გარიგების თუნდაც ბაზაზე. რაღაცა საწყელია სიმართლე რომ ჩვენ წინ ვერ წავალთ. აი მოსესუდამნო გითხარით წერამდე ხალხს გამიმეორო სულ 3 თვიანი გზაა, მაგრამ 40 წელი იხეტიალა მოსემევით რომ დეზორიენტირებული თაობა იყო. თანამედროვე სოფლიო არის საინფორმაციო ომების სოფლიო. ჩვენ ამ საინფორმაციო ომში ვეხმარებით რუსეთს, ჩვენ მტერს, როცა ვამბობთ სამოქალაქო ომიო, როცა ვამბობთ ქართულ-აფხაზური შეერიგებაო. მე აფხაზთან არაფერი მე არ გამაჩნია, აზურკოტბა ჩემი მეგობარია, ბათუმელი აზურკოტბა და ყავს მეგობრები სოფელში. სეპარატისტსაც ვეხმარებით ამით. რაზეა ლაპარაკი? ანუ ჩვენ რაღაცა გვაქვს პრობლემები მოვლენების შეფასებაში, ტერმინოლოგიურად, არსობრივად და ასე შემდეგ და პლუს ჩვენ გვაქვს აი ერთმანეთის რადიკალიზების მცდელობები და აი თქვენი გამოსავალი რა არის? მე თქვას ბატონმა ბიმურზამ და ამით ჩვენი გადაცემას დავასრულოთ. პირველი მე დაახლოებით 6 თვის წინ თქვი რომ პოლიტიკაში ვიღებთ აიმაუს მე დღეს არც ნაციონალურ მოძრაობაში ვარ და არც ერთ პარტიაში. მე ეხლა მაქვს პერიოდი როცა გვერდიდან უნდა შევხედო ყველაფერს და მე გეთანხმებით რომ იმ დროსაც ჩვენ დროსაც ეხლაც პოლიტიკური ექსტრემიზმი და რადიკალიზმი როცა შენ მტერი გინდა უბრალოდ გაანადგურო არ გინდა რომ მტერი და ანუ ოპონენტი არა პოლიტიკურ ხო და ბატონო ეს მტრის ხარისხშია აყვანილი ოპონენტი არის როდესაც დისერტაციას იცავ და ოპონირებას გიწევს ადამიანი რომელიც მე ამთავრებს ამ ოპონირებას და იქ ვერჩება ყველაფერი ეხლა ეს ასე არის ასე თვლიდა თავის დროზე მე როცა ნაციონალურ მოძრაობაში ვიყავი ნაციონალურ მოძრაობას რომ არავინ ოპოზიცია არ უნდა გაგეხარებია თორე მე ისინი შენ თავებზე გაივლიდნენ და ეს ეცვლის სამწუხაროდ დღევანდელი ხელისუფლებაც ჩვენ თუ არ ჩამოვაყალიბეთ პოლიტიკური კულტურა და ეს პოლიტიკური კულტურა სწორად შეაფასო შენი ისტორია რომ აი სახელი როგორც დაერქვა გადატრიალება და არა საპირისპირო არა სამოქალაქო დაპირისპირება ისევე როგორც რუსეთთან დაკავშირებით მე ხლა უფრო მეტი დრო მაქვს და ისტორიას ბევრს ვკითხულობ არც ერთ ქვეყანას არ გასვლია რუსეთთან აი ქიცით და ქიცმაცული არც ერთ ქვეყანას ვერ მომიყვართ ისტორიულ მაგალითს ისევე როგორც ვერ მომიყვარს ვერავინ ისტორიულ მაგალითს რომ აი როგორც 2008 წელს რუსეთი შევიდა სადღაც და ბოლომდე არ დაიკავა და არ შეცვალა ხელისუფლება ის იყო 56-ში უნგრეთში შემდეგ იყო ჩეხოსლოვაკიაში მაშინ წელს 68 წელს ამიტომ ჩვენ არ გამოგვივა ასე ჩვენ ის რომ რუსეთს რაღაცა კოჭი გაუგუროთ და გაზპრომის ხელშეკრულება მივცეთ იმიტომ რომ რუსეთმა ძალიან არ მოგცხოს ევროპასთან ვიზა ლიბერალიზაციაზე აი ხო ხედავთ რა შენ გააკეთებ რაღაცას ჯარი გაგიერთიანა და ოფიციალურად სტატუსი გითხრა რომ ცხინვალში შენ აღარ აყავს რა აღარ არის ცხინვალი და ესეც საუბარი რომ აფხაზებთან შევრიგდეთ რაც არის არასწორი დღევანდელი ხელისუფლების არასწორი კლიშეს დამკვიდრება როგორც ბატონ ზვიად გამსახურდიაზე კლიშეს დამკვიდრება რომ ის იყო შოვინისტი ის იყო ასეთი და ასეთი დიქტატორი და ასე შემდეგ ხო ეს ახლა ვისაც არ უნდა გააჩეროთ ახლა ძალიან ისეთ წარმოდგენა მაქვს ბევრმა არ იცის ამასთანაც ჩემი შვილი მაჩვენებდა ეკითხებიან ვინ არის შოთა რუსთაველი და ვინ არის ნიკოლოზ გარათაშვილი და ამაზეც კი უჭირთ ზოგიერთ პასუხის გაცემა მაგრამ ვილაპარაკოთ განათლებულ საქართველებზე აი ვისაც პრეტენზია აქვს რომ განათლება აქვს ამ ადამიანებზეც კი შეფასება ძალიან უჭირთ იმიტომ რომ არ არის სწორად შეფასებული ის რაც მოხდა ის იყო გადატრიალება შემდეგ რაც მოხდა რუსეთმა რა განახორციელა იმიტომ რომ როცა შენ რუსეთს საზრდოს უგდებ და ეუბნები რომ აი რატო დაიწყეთ პირველი ცხინვალში სროლა საიდან იცი იქ იყავი ვინ დაიწყო ცხინვალი რომელია სადა რუსეთის ტერიტორია შევედით იქ თუ ანუ ჩვენ ტერიტორია რა თქმა უნდა ამიტომ ეს გეთანხმებით ჩვენ ამ ნახევარი ზომებით გვეგონა რომ მოდით ახლა ალბათ ზურა ცხონებული როცა ბატონ ვახტანგთან ერთად ამ დედგინებას აკეთებდა გვინებოდა ბატონ ვახტანგს მოდი ახლა ეს გამაკეთებიე და მე ვნახოთ ჩვენ როცა ამას ვაკეთებდით ჩვენ შევაფასეთ და მე სხვა ჩვენ ძალიან კარგად მახსოვს ახლა გამახსენდა როდესაც კონსტანტინე გამსახურდიას უნდა კომისიის შექმნა მე პირადად შევხვდი ზურა ბადეიშვილს და ვკითხე რომ რამე პრობლემას ხარ შეგიქმნის ეს მე მივიყავ თუ არა ამ საქმეს ბოლომდე იმიტომ რომ ახლა მე ასე წარმომედგინა რომ კონსტანტინე დადებდა დოკუმენტს და იტყოდა რომ აი ბატონო მე გამოვიკვლიე და ახლა პროკურატურამ მიიღოს გადაწყვეტილებას და უფრო ვარესი იქნება რაც ზურას ვეუბნებოდი ადეიშოს მაშინ გენერალ პროკურატორი იყო რომ კონსტანტინემ თუ ეს დაგიდო და შენ არ მიიღე გადაწყვეტილებები არა საერთოდ არ მაქვს პრობლემა არ მაქვს მეს ვკითხე ზურა ადეიშვილს იგი მსგავსი კითხვა როცა მიდგა საქმე გამსახურდიას მკვლელობის გამოძიებაზე და პუჩის გამოძიებაზე ჩვენ ვთხარით რომ შევანაზია თავარი დანაშაულები თქო რა
და გაიღიმა და მეთქვა ნეტა თუ თქვენ მაგას დამაჭერინებთო და ანუ იმედი არ ქონდა რა. შეანაც ვერავინ დაგაჭერინებთ. ამიტომ იცოდა იმიტომ რომ იყო შეთანხმება 2003 წელს როცა შევარდნაძე წავიდა რომ მას და ამ შეთანხმების შუამავლებიც ძალიან ცნობილი ადამიანები იყვნენ და მას შეთანხმებას ვერავინ არ დაარღვევდა. თავარი ეს არის შევარდნა. ხო ეს უკვე მე ვიცი ზუსტად რა იყო და როგორ იყო. ბატონო სამწუხაროა ეს არის ამ პრეცედენტის ქართულ სახელმწიფო რომელიც აი ახლა თეხს იდგამს ხო ამ პრეცედენტის დაშვება რომ ამხელა დიდი დანაშაული სახელმწიფოებრივი მოხდა გადატრიალება პრეზიდენტის ყრილობა და შემდეგ მას თუ არ მიეცა სამართლებრივი შეფასება ხო ამ პრეცედენტის დაშვება საქართველოს ქართული სახელმწიფოს თავზე დამოკლეს მახვილის როლს ასრულებს რომელიც შეიძლება ნებისმიერ დროს თავი იჩინოს აი ამ და ეს იქნება ძალიან საბედისწერო შეცდომა შეიძლება გახდეს ჩვენი სახელმწიფოსთვის. მე სახელმწიფოებრივი კუთხიდან გრძელვადიანი პერსპექტივით ეხლა მე თუ ამას კუთხე დაესება წერტილი და ჩვენ დაბრუნდებით და ალბათ ძნელია, მაგრამ გავიხსენებთ და ისტორია მაინც მეორდება ხანდახან. 99 წლის 9 აპრილი მოდის ახლა 99 წლის 9 აპრილის გმირებმა ერთიანობით ძლიეს და ერთ პატარა მაგალითს ბატონმა ძლიეს რუსის ზარმარ იმპერიას. აი მე ერთ პატარა მაგალითს გეტყვით. ვაცლავ ჰაველმა ზვიადგამსახურდიას განუცხადა მოსკოვის შეხვედრაზე, ორი პრეზიდენტი შეხვდა ერთმანეთს, მოხდა ესეთი შეხვედრა მოსკოვში. თქვენ 9 აპრილმა ეროვნულ მოძრაობამ თქვენ რო არ ყოფილიყავით, არათუ საბჭოთა რესპუბლიკები ვერ განთავისუფლებდნენ, არამედ ისა არათუ ჩვენ ვერ განთავისუფლებთ საბჭოთა რესპუბლიკებიც, ესე იგი, ის თქვა მინდა, საბჭოთა რესპუბლიკები განთავისუფლებაში თქვენი ეროვნული მოძრაობის დიდი წვლილია, ამიტომ ვამბობ რომ 9 აპრილის გმირებმა გაიმარჯვეს მეთქი და არა მარტო საბჭოთა რესპუბლიკები, არამედ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიც თქვენი განთავისუფლებულია. ანუ ამ ერთიანობით ჩვენ ძალიან დიდი გამარჯვება მოვიპოვეთ და ამას 2 წლის თავზე 91 9 აპრილს ერთ-ერთი დიდგორის გამარჯვებას უწოდებდნენ, ასე დიდგორი მოვიკეთ. ანუ ჩვენ ამ დაქსახსულობით, ამ ურთიერთობით, ამ პარტიკულარისტული რა ქვია გამძაფრებული დაპირისპირებებით ჩვენ ქვეყანას გადავჭიხავთ. და აი ეს უნდა იყოს საწინდარი, ჩემი აზრით, კონსოლიდაციისათვის, აი ეს შეფასება პრეზიდენტის ყრილობის წერტილის დასმა, როგორ მოხდა, რა მოხდა, ვინ იყო და ასე შემდეგ და აი ეს ჩემი აზრით უნდა იყოს საფუძველი ჩვენი მომავალი გაერთიანების. მე მაგალითად ყველას ხელს გაუწვდი, ყველა პოლიტიკურად ნებისმიერ დაპირისპირებულს, მე გულს მიკლავს ის, რომ ჩვენი ტელესივრცეში შოუები არის ურთიერთდარტყმაზე, ფიზიკურ დაპირისპირებაზე რომ გადადის, იმ დომამდე მიყვანილი და მთელი მოსახლეობა, მთელი საქართველოს მაყურებელი ჩართულია ამ პროცესში. ამ დროს ენერგია იხარჯება უბედურებაში, დაპირისპირებაში და ქვეყნის შემოვლობაში არავინ არ მონაწილეობს. ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი ტრაგედია. სამწუხაროდ წამყვანი ტელევიზიები არ არიან დაინტერესებული ანალიზით და მე ვფიქრობ, რომ თუნდაც ის რომ ჩვენი გადაცემა დაიდება ინტერნეტში, გარკვეულწილად ერთი აგური დაიდება იმ სიმართლის დადგენის გზაზე. მე მინდა გითხრათ, რომ და ამით მინდა დავამთავრო, რომ ხშირად გავიგონებ ჩვენ, აი ხალხი ვარ დღეს ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა და დეპუტატმა სხვათა შორის ზონეს საპროტესტო წევრმა, რომ ჩვენო მე ვიყავი ევროპაში და მივხვდი, რომ ჩვენო ძალიან ისეთი ხალხი ვართო რა, და სიტყვა არ მინდა გავიმეორო. ხალხი არა მეუთხარ, შეიძლება თაობა ვარ ცუდი მეთქი რა, მაგრამ თაობაც არ ვარ ცუდი, იმიტომ რომ ჩვენ თაობამ შეძლო რა, მონობიდან გამოსვლა შეძლო. შეძლო რეფერენდუმი, შეძლო 9 აპრილის გმირობა, შეძლო დამკვირვებლის აქტის გამოცხადება, შეძლო გაწევა წინადადების 2008 წელს აგვისტოს ომში და ფაქტობრივად ჩვენ გავდივართ რუსული 200 წლიანი მონობიდან და შევდივართ თავისუფალი სახელმწიფოების თანამეგობრობაში, ხვდებით რეალური წევრი და არ არის მარტივად რომ ქვეყანა აუძინდეს 20-30 წელიწადში 200 წლიანი ოკუპაცია და ჩვენ ძალიან დიდი ისტორია გვაქვს მრავალსაუკუნოვანი, მაგრამ ბოლო 200 წელი ძალიან ძნელი ჰქონდა და არ არის იოლი გამოსვლა ამ სიტუაციიდან. ასე რომ ჩვენ ეს თაობაც ძალიან როგორც ერი ვარ ძლიერი, მაგრამ როგორც ეს თაობაც მე მგონი ვარ ძლიერი, იმიტომ რომ ჩვენ მაინც გაუძელით ძალიან ბევრ ამას და ისე თუ ასე მაინც წინ მივდივართ და მაინც ნელა უახლოვდებით ჩვენს აღთქმულ ქვეყანას და თუ კიდევ დაგვრჩა 10-13 წელიწადი 40 წლამდე ამასაც გავუძლებთ და როგორმე ჩვენ შვილებს მაინც მივიცეთ ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრება და ნორმალური ცხოვრება არ დაიწყება ჩვენს ქვეყანაში თუ ბატონი ბიმურზა თავის სახელი არ დაერქმევა
ყველაფერს და ჩვენი ეს გადაცემა მე ვფიქრობ რომ ერთ პატარა აგურით ნაბიჯი შეიძლება იყოს რომ რაღაცნაირად სახელი დავარქვათ ყველაფერს თავისი და ბატონო მიხეილ ძალიან სასიამოვნო თქვენი გამოსვლა თქვენი მობრძანება თქვენი მსჯელობა თქვენი თუნდაც ის გამოვიყენებ ტერმინის გარკვეულწილად გადაფასებაც იმიტომ რომ მაინც ახალგაზრდობაში სხვანაირად ხედავთ გამოცდილებაში სხვანაირად ხედავთ და ხელისუფლებაში სხვანაირი მოტივები გაქვთ თორსა უყურებ გარედან კიდევ უფრო დაბალანსებულია ხედვა ხა მე და ბატონი ბიმურზა რაც მახსოვს თავი სულ ამ სიმართლეს ვიძახით და ხან გიჯებად მოგნათლეს და ხან ჭკვიანებად მაგრამ თლამაში სიმართლე ერთია ხდებოდა მაგით სიმართლე ერთია და მე მინდა რომ ამ სიმართლისთვის გავერთიანდეთ ყველა პარლამენტის წევრები არა მარტო ვინც ხელი მოაწრია დამოკლეს აქზე არამედ დღევანდელმაც თქვენც აგერთა დავარტყილანი და მე ვფიქრობ რომ ჩვენს ქვეყანას უფრო გაერთიანება კონსოლიდაცია მთავარის გარშემო გაერთიანება გადაარჩენს და არა წვლიმანის გამო ერთმანეთის განადგურება და ერთმანეთის ნაძვარგინება. მე მოუწოდებ დღევანდელი პარლამენტის ყველა წევრს ოპოზიციას თუ პოზიციას, რომ მეტი ურთიერთდანდობით მართეთ ქვეყანა და მეტად შეძლეთ რომ საზოგადოების ფართოფინები იყოს თქვენი პატივისცემელი და თუ არა და ავიც მომავალი არჩევნებიც მოვა და მე ნახად არ მინდა ხელისუფლების შეცვლა პუტჩებით რეოლუციებით თუმცა ერთთამე უნდა ვთქვა აუცილებლად რომ სანამ არ შეფასებულა უზენაეს საბჭოს ძალი დამხობა და უზენაეს საბჭოს თავის სამართალ მემკვიდრეობა არავის არ გადაუცია მაინც არსებობს გარკვეული პრობლემები თუნდაც ლეგიტიმაციის კონტექსტით ამიტომ რაღაც სხვა ნაირი დაგეგმვა საჭირო მომავალში ჩვენი ქვეყნის სტრატეგიისა რომ ეს შეფასდეს ეს დანაშაულები ეს დევნილებაში ყოფილი უზენაეს საბჭოს სამართალ მემკვიდრეობას ხაერში ნუღარ იქნება გამოკიდებული და მთლიანობაში მაინც ერთმანეთი უნდა შევდგეთ გვერდით დავდგეთ გვერდით და სიყვარული და ძმობა და მეგობრობა არის გამოსავალი და არა ერთმანეთის გინება ლანძღვა და ერთმანეთის განადგურება მე მინდა უთხრა მადლობა ბატონ მიხეილს ბატონ ბიმურზას მეგონი ჩვენი საუბარი გამოვიდა ხედავთ რომ შესაძლებელია განსხვავებული აზრების მქონე ადამიანების მშვიდი საუბარი შეიძლება და ამიტომ არ გვინდა ერთმანეთის თქვათ განადგურების გზით სიარული დიდი მადლობა ბატონებო კიდევ ერთხელ მოგზაურობისათვის